ყოველ დილით ვდგები და ვარჯიშობ, ძალიან ადრე მეღვიძება ხოლმე. შემდეგ ხელპირს ვიბან და კბილებს ვიხეხავ, როგორც ჩვეულებრივ. მოგვიანებით ვსაუზმობ, საუზმე ცოტა ხმამაღალი ნათქვამია, ლობიოს მივირთმევ. ადრე არ მიყვარდა, მაგრამ ეხლა უკვე სხვა გზა აღარ მაქვს. მშობლები მეუბნებოდნენ, რომ ბოსნეული სასარგებლოა. ახლა მეც ეგრე ვფიქრობ. წუხარ, რომ ნატურალურის მოძიება უკვე ძალიან რთულია. შუადღით წიგნებს ვკითხულობ, ბევრს ვკითხულობ, ძალიან ბევრი წიგნი მაქვს, დამოუკიდებლად ვსწავლობ. დედა ამბობდა, რომ კარგი მასწავლებლის მოძიება საკმაოდ რთულია, მით უმეტეს ახლა. საღამოს გასეირნებად შეიძლება. ჩვენ დიდი ტერასა გვაქვს, ზოგჯერ სახურავზეც გავდივარ. აქ კარგია, სუფთა ჰაერი. ზამთარში კი რა თქმა უნდა ძირითად დროს შინ ვატარებ. მე არასდროს გავდივარ გარეთ. ოდესმე ალბათ ეს ყველაფერი დასრულდება და გარეთ გასვლა მომიწევს. თავიდან საჭმელი ამოიწურება. ეს კონსერვები ალბათ 1 წელი მეყოფა. მამამ ესე თქვა, ამიტომ ბევრს არ ვჭამ, ვზოგავ, ალბათ დღეში 1 კილა. წყლის შეგროვებაც ვისწავლე. კიდევ კარგი წვიმა იშვიათი მოვლენა არაა ჩვენ ქალაქში. სახურავზე სეირნობ, მხოლოდ კონსერვებს ჭამ სულ გაქიშდი. სად ეყურებიან შენ მშობლები? კითხავ თქვენ. ისინი მთელი დღე მე მიყურებენ. დაბლიდან ქუჩაში არიან, მაგრამ მათთან არასდროს ჩავდივარ. ასე მითხრა დედამ, როგორც ძალიანაც არ უნდა მინდოდეს. არ გახვიდე გარეთ, მხოლოდ როცა აუცილებელი იქნება. ვერ წარმოვიდგენდი, რომ დედა ჩემისგან მსგავს სიტყვებს ოდესმე გავიგონებდი. არ მჯეროდა, რომ ეს ოდესმე მოხდებოდა. ჩემი ქალაქი ძალიან შეიცვალა. აი, ახლა კი უკვე მარტო ვარ. ვსივარ მე-7 სართულზე, ჩემ ოთახში და ვიმალები გარესამყაროსგან. დაახლოებით 5 თვეა დაკონსერვებულ საჭმელს მივირთმევ. კიდევ კარგი დედამ ვიტამინები მოიმარაგა, ჯერჯერობით მარაგი მაქვს. ძალიან მენატრება ჩვეულებრივი საკვები. ტორტის ნაჭრესთვის ნებისმიერ ფულს გადავიხდიდი, რომ მქონდეს. თავიდან ღამით ძალიან მეშინოდა, ძალიან რთული იყო დაძინება მათ ხმებზე. შემდეგი უკვე მეშინოდა, რომ ვიღაც ფანჯარაში დამინახავდა, ან უბრალოდ სინათლეს მოკრავდა თვალს. კითხავთ, როგორ ცხოვრობს ზამთარში, პატარა რკინის ძველი ხუმელი, მამამ ააწყო. შეშა ჩემ სართულზე ჯერჯერობით საკმარისია. მეზობლის სახლებიდან გამომაქვს კამები, მაგიდები. ღამით სითბოსთან ახლოს მძინავს, ძალიან ცივა ხოლმე. ყველაფერი კარგად მიდიოდა, როდესაც შევამჩნიე, რომ საკვები თითქმის აღარ დამრჩა. 12 კილა კონსერვი, ლობიო და ატამი. მამამ ეს ყველაფერი ჩვენთან ახლოს მდებარე სუპერმარკეტიდან მოიტანა. ის ადგილი უნდა შევამოწმო. სახურავიდან გარეთ გავიხედე. გარეთ არავინაა. მთელი ზამთარი არავინ დამინახავს. ისინი თითქოს გაქრნენ. უკვე დიდი ხანი ვფიქრობ, გარეთ როგორ გავიდე. კიდევ კარგი, ჩემ ქალაქს 5 თითივით ვიცნობ. მაღაზია ახლოსაა, სულ რაღაც 600 მეტრში. სადება ჯერ კიდევ გამთენიისას დავიწყე. ხელებზე და ფეხებზე სქელი გაზეთები დავიხვიე, როგორც ფილმებში ხდება ხოლმე. მამის ჩაქუჩი ავიღე. თავს ცოტა უხერხულად ვგრძნობდი, სამაგიეროდ დაცულად. სურგჩანთით ბევრი პროდუქტის ამოღებას ვერ შევძლებ, მაგრამ რამდენიმე კვირის მარაგს მაინც შევავსებ. სართულის კარი გავაღე, სრული სიჩუმე იყო. პირველად დიდი ხნის შემდეგ გარეთ უნდა გავსულიყავი, ძალიან ნერვიულობდი.
ელექტროენერგია უკვე დიდი ხანია გათიშულია, ამიტომ კარებები თავისით არ იკეტება. მამამ კი ისინი თვითონ გაამაგრა. გავაღე და კარი შეღება ვცადე, თუმცა არ გამომივიდა, რადგან გარედან აწვებოდა რაღაც და ხელს უშლიდა. ის ერთ-ერთი მათგანი იყო, გაუნձრევლად იწვა და პირდაპირ მე მომჩერებოდა, არ ეკანებოდა. ფეხი გაუპავი და მთელი ძალით მივაწექი. ეზოში არავინ იყო, მხოლოდ კვამები ეყარა თოვლში. სად წავიდნენ წარმოდგენა არ მაქვს, ზამთრის დადგომისთანავე გაუჩინარდნენ. ძალიან მეშინოდა, ფრთხილად მივუახლოვდი სუპერმარკეტს. შიგნით შევედი, ვცდილობდი არ მეხმაურა. შიგნით ბნელოდა, ირგვლივ მიმოვიხედე, კულინარია, წვენები, ერთჯერადები, თაროები უკვე დიდი ხანია ცარიელი იყო. მალე კარი შევამჩნიე, რომელიც საწყობისკენ მიდიოდა. იქ უფრო მეტი შანსი მქონდა რაიმე მებონა. ის რკინის ნამდვილებით იყო დამაგრებული. გავჩუმდი და სმენა დავძაბე, შიგნით არაფრის ხმა არ ისმოდა. კარი შევაღე და თაროები დავინახე. თაროებზე ყუთები ელაგა, ბევრი ყუთი. რატომ არ გაიტანეს ეს ყველაფერი არ მისმის, ვცდილობდი რაც შეიძლება სწრაფად გამევსო ჩანთა, კონსერვირებული ხილი, ხორცი, ტკბილეული. ვარგისიანობის ვადას არც კი ვამოწმებდი. ფეხები მიგანგლებდა და მინდოდა რაც შეიძლება სწრაფად წავსულიყავი სახლში. უეცრად ფეხზე ვიღაც მწვდა, ხელით რკინის საყრდენს ჩავეჭიდე, ყველაფერი ჩამოიშალა, მისი თავი კი პატარა ნაწილებად დაიფლიდა. აი რატომ იყო დაგეტილი ეს საწყობი, აქ ერთ-ერთი მათგანი იყო. ჩანთა ავიღე და სახლისაკენ გავიქეცი. ჩემ კართან ვიღაც იდგა. მე მას ვიცნობ, ეს მამა ჩემია. ეს მამა ჩემი იყო, ის კართან იდგა, მას ის ზურგს ჩანთა ეკეთა, რომლითაც იმ დღეს წავიდა. ყველაფერი 3 თვის წინ დაიწყო. სახლში ვიყავით, როდესაც კარზე კაკუნის ხმა გავიგონეთ. კარი გავახე, იგი დედა იდგა შეშინებული სახით, სახლში შემოვარდა და კარი გადაკეტა. რა მოხდა? ორი უცნაური ადამიანი მომსდევდა. ერთ-ერთი მათგანი სისხლში იყო ამოსვლილი, ან საღებავში, არ ვიცი. პოლიცია უნდა გამოვიძახოთ. ხალხი ამ ბოლო დროს უგაგიშდა. ამ დროს გარეთ ავტომობილების შეჯახების ხმა გავიგონეთ. ყველანი ფანჯარასთან მივვარდით და გარეთ გავიხედეთ. ქუჩაში რაღაც უცნაური ხდებოდა. შემდეგი 2 დღე გარეთ არ გავსულვართ. ტელევიზორში სულ უფრო და უფრო მეტ ინფორმაციას ვისმენდით გადარეულ ხალხზე, რომლებიც ხვებს მისდევდნენ შესაჭმელად. ამბობენ, რომ ეს ახალი დაავადებაა, რომელიც ინდოეთში წარმოიშვა. ხალხს სახლში ჯდომისკენ მოუწოდებდნენ, მაგრამ პროდუქტები მთავრდებოდა და ჩვენმა მეზობლებმა გარეთ გასვლა დაიწყეს. ბევრი მათგანი სახლში აღარც დაბრუნებულა. ამბობდნენ, რომ უნდა უფრთხილდეთ დაავადებულის გვენასო, ხალხი პირდაპირ ქუჩაში კვდებოდა. საღამოს ციალევანი გვესტუმრა, ის და მამა დიდხანს განიხილავდნენ რაღაცა სამზარეულოში, მეორე დღეს კი სადღაც წავიდნენ. ისინი 2 საათში დაბრუნდნენ, კონსერვირებული საკვები მოიტანეს, უფროსები ასე რამდენჯერმე გავიდნენ. მამამ თქვა, რომ პროდუქტი რამდენიმე თვე უნდა გვეყოს.
ერთ კვირაში სულ უფრო და უფრო ხშირად იშავდნენ ელექტროენერგიას, შემდეგ წყალს. პროდუქტი ბევრი ჰქონდა, მათ ბევრი საკვების მოტანა შეძლეს. შემდეგ ცია ლევანი სადღაც წავიდა და აღარ დაბრუნებულა. მამა მისაძებნელად წავიდა და გვერდა რომ მხოლოდ კორპუსის გარშემო მოძებნიდა და შორს არსად წავიდოდა. დედას არ უნდოდა მისი გაშვება, მაგრამ მან თავისი არ დაიშალა, ის დილით გავიდა. მთელი დღე ფანჯარაში ვიყურებოდით, ზოგჯერ აივანზე გავდიოდით, მაგრამ სამწუხაროდ გარეთ არავინ ჩანდა, ტელევიზია აღარ იყო, არავინ არაფერი არ იცოდა. რატომ არ გვაკითხავდნენ სამხედროები და ქალაქის ევაკუაციას არ ახდენდნენ, ეს გაურკვეველია. შესაძლოა უკვე სამხედროებიც აღარ არსებობენ და სულ მარტოები დავრჩით. უკვე 2 დღე გავიდა, დედა ღამღამობით ტიროდა, მაგრამ ამას მე არ მაჩვენებდა. ის მაფრთხილებდა, რომ არსად გავსულიყავი აუცილებლობის გარეშე, მანახას ადრა გვედო, ეს ყველაფერი ძალიან მანერვიულებდა, თითქოს მომზადებდა იმისთვის, რომ მარტო დავრჩებოდი. შემდეგ ის ცუდად გახდა, ამბობდა, რომ ამ სიტუაციაში ვერ შეძლებს დაავადებასთან გამკლავებას და თუ სახლში დარჩებოდა, ის საფრთხეს შემიქმნიდა. დედამ იცოდა, რომ მკვდრები ცოცხლებიან და ეს ძალიან სახიფათო იქნებოდა. ბოლო დღეები სულ იწვა და ვერ დგებოდა, დილით კი საწოლში აღარ დამხვდა. ის წავიდა, როგორ შეძლო საწოლი განადგომა არ ვიცი. ვერც კი შევამჩნიე ისე აღმოჩნდი გარეთ, დედას ქიშივით ვეძახდი, ჩემ ყვირილზე კი მკვდრები გამოჩნდნენ. უეცრად გულს მოვიგე, ახლა დასრულდება ჩემი სიცოცხლე და რაც მშობლებმა გააკეთეს ჩემ გამო ამაო იქნება. ისევ სადარბაზოში შევარდი, სახლში ავედი და ტირილი დავიწყე. ჯერ მამა დავკარგე, ახლა დედა, ალბათ ახლა ისიც იქ არის, სხვა გვამებთან ერთად. ახლა მამა ჩემ წინ იდგა, მაგრამ როგორ მოვიდა ის უგან და როგორ გააღო კარი, გამოდის რომ მთელი ეს დრო ის აქ იყო, სახლში, სადარბაზოში. ნელ-ნელა უკან დავიხიე, რაც ოდესღაც მამა ჩემი იყო, ახლა ჩემგან სულ რამდენიმე მეტრში იდგა და მქონი ვეღარაფერს ხედავდა. მას თავისებით ჰქონდა წამოწეული, თითქოს ცდილობდა რაღაც ეყნოსა. საავარიო გასასვლელთან მივარდი და გადავწყვიტე მისი ყურადღება სხვა რამეზე გადამეტანა. შუშის ნამტვრევი ვისროლე დერეფნის მეორე მხარეს ხმაურით გადყდა და ის მისკენ წავიდა. ოთახში ფრთხილად შევედი და კარი უფრო მყარად დავკეტე. ემოციებით გადავიტვირთე, თავი მისკდებოდა და შიგნიდან რაღაც სიცარიელეს გრძნობდი. სახლში ძალიან ციოდა. იმის და მიუხედავად, რომ მკაცრად მქონდა გადაწყვეტილი თხის ცეცხლი არ დამენთო, მაინც გადავწყვიტე ცოტათი გამთბარიყავი. შემდეგ ვერც კი შევამჩნიე, ისე დავხუჭე თვალები და დამეძინა. ხველით გამომეღვიძა, აერი არ მყოფნიდა, ჭერში სულ ყვამლი იყო, ძლიერი სიცხე ვიგრძენი და მივხვდი რაც ხდებოდა. ჩემი სახლი იწვოდა, ჩემი ციხესიმაგრე, ეს რა ჩავიდინე, ხანძრის ჩაქრობა ვერ შევძელი, ამიტომ ავიღე ყველაფერი რისი წაღებად შევძელი. ჩანთა ტანსაცმელი პატარა ნაჯახი და წყლის ბოთლი და გარეთ გავვარდი. დამავიწყდა კიდეც, რომ სადარბაზოში შეიძლებოდა მამაჩემ შეხვედრილიყავი. უფრო სწორად, რაც მისგან დარჩა, მაგრამ საბედნიეროდ ის არ შემიმჩნევია. ეზოში ვიდექი და ვხედავდი, როგორ გამოდიოდა ჩემი სახლის ფანჯრებიდან შავი კვამლი. დაიწვა, საჭმელსა და ტანსაცმლის მარაგი, წიგნებიც დაიწვა,
ახლა კი ახალი სახლის ძებნას უნდა შევუდგე და ყველაფერი თავიდან დავიწყო. იქნებ რომელიმე სხვა ბინაში გადავსახლდე ამავე კორპუსში. ეზოში დაახლოებით 20 წუთი ვიდექი და ვფიქრობდი. ბოლოს გადავწყვიტე, რომ ეს ყველაზე ლოგიკური გადაწყვეტილება იყო და უკვე კორპუსისკენ გავემართე, როდესაც უეცრად ავტომობილის ხმა გავიგონე. ვიღაც მოდიოდა ჩემკენ, უეცრად დედას სიტყვები გამახსენდა, რომ უფრო ფრთხილად უნდა ვიყო. ადამიანები, ცოცხლები უფრო საშიშები არიან, ვიდრე მკვდრები. იქვე ახლოს დავიმალე. გზაზე მუქი ფერის ავტომობილი გამოჩნდა. ალბათ უცნობებმა კვამლი დაინახეს და დააინტერესათ რა მოხდა. შემდეგ კი ტრანსპორტიდან ორი მამაკაცი გადმოვიდა. მათ ირგვლივ მიმოიხედეს, შემდეგ კი ჩემ ფანჯარას შეხედეს. რას ფიქრობ? ვფიქრობ, რომ თუ კარს არ დახურავ, ჩვენი ვახშამი გაიქცევა. რა? მათ ხორცი აქვთ, ალბათ რაღაც ცხოველი მოინადირეს, გავიფიქრე მე. კარგია, დამეხლავე. როგორც კი საუბარი დაასრულეს, შედარებით ახალგაზრდა კარს მიუახლოვდა, მაგრამ გაღება ვერ მოასწრო, რომ კარი სწრაფად გაიღო და მთელი ძალით სახეში მოხვდა. ავტომობილიდან ახალგაზრდა გამოვარდა და მთელი ძალით მოპირდაპირე მხარეს გაიქცა. მას საუბარი არ შეეძლო, ხელები კი შეკრული ჰქონდა. ის პირდაპირ ჩემკენ მოხვდა. უეცრად სროლის ხმა გაისმა. ბიჭუნა შეჩერდა და სახით ძირს დაეცა, ჩემგან სულ რამდენიმე მეტრის მოშორებით. მათ მოკლეს ის, რატომ? იდიოტო, ხომ გითხარი კარი დახურეთქო? არც ისე ბევრი დრო გვაქვს. მიხედე მას, მე კი წავალ და ბინას შევამოწმებ. მათ მოკლეს ეს ბიჭუნა, რომ შემდეგ ეჭამათ, ღმერთო ჩემო. უფროსი მამაკაცი სადარბაზოში შევიდა, მეორე კი ავტომობილთან დარჩა. შემდეგ მან დიდი დანა მოიღო და საქმე შეუდგა. თვალები დავხუჭე, არ მინდოდა ამ ყველაფრის დანახვა. გავიხვიძე, უკვე ბნელოდა, ძალიან ციოდა. გამოძრავება არ შემეძლო. ავტომობილი ისევ აქ იდგა. აქ დარჩენა თვითმკვლელობა სუდრიდა. სადღაც თავშესაფარი უნდა მეპოვა და გამთბარიყავი. უცნაურია, რომ არც ერთი მათგანი არ მორიგეობდა ღამით. ალბათ ისინი ძალიან დარწმუნებულნი იყვნენ საკუთარ უსაფრთხოებაში. სამალავიდან გამოძვერი და მაღაზიისკენ გავემართე, სადაც ნამყოფი ვიყავი. ჩემ კორპუსში დაბრუნებას მაინც ვაპირებდი. მართალია, ჩემი სახლი დაიწვა, მაგრამ არა უშავს სხვას ვიპოვი, თუნდაც იმავე სართულზე. სანამ მაღაზიაში შევიდოდი, ყურთას მენა დავზაბე. სიჩუმეა, შიგნით არავინ არ იყო. ის მკვდარი, რომელსაც თაროები დაეცა, ისევ აქ იწვა, გაუმძრევლად. ერთ-ერთ მტვრიან თაროზე ძველი გადასაფარებელი ვიპოვე. საწყობის ბოლოს დავიმალე და დავიძინე. ძლიერმა დარტყმამ გამომაღვიძა. გამარჯობა პატარა, ოდიში რომ გაგაღვიძეთ, მაგრამ თვალთვალი ცუდი საქციელია. მიიღე. აი, კონც მოვიდა, მე კი უკვე მეგონა რომ მოგვდი. ისი გატყავება უპრობლემოდ შემიძლია, შენ ოღონდ მითხარი. ენა ჩაიგდე, აღარავის მოკლა საჭირო აღარაა, სამყოფისი მარაგი გვაქვს. თავი მდგიოდა და სიცხლის გემოს გრძნობდი. ერთი თვალით თითქმის ვერაფერს ხედავდი, ალბათ გასიებული მაქვს. აბა ვინ ხარ?
საიდან ასეთი ახალგაზრდა? გადაწყვიტე გვითვალთვალო, სად არიან შენი მშობლები შვილო? იცი რას უშვებით შენ აირებს? გაჩუმდი, იცის, შენი ჯექი ხოი კედლის უკან და ყველაფერი დაინახე. დილით ადრე გამეღვიძა და შენ ნაკვალევს გადავაწყდი. აი ასე გიპოვეთ. ნაკვალევი, რატომ არ ვიფიქრე ამაზე? ახლა კი ნამდვილად ცუდადაა ჩემი საქმე, ჩემი მორიგი შეცდომის გამო. შემდეგ ყურადღება უმცროს მივაქციე, ადგილიდან არ იცროდა და ფეხს იფხანდა. მიდი ახლა და ჩამოხსენი, შენი უაზრო იდეის გამო დრო დავკარგეთ. მაგრამ ის ისევ იჭდა საწოლთან და არ ეკანებოდა. ეი, დაყრუდი, მოდი აქ. კარგი, ჩემით ჩამოვხსნე და შემდეგ მოგხედავ. მან თოკი გადაჭრა, რასაც ვეკიდე და სურკით დავეცი. სწრაფად წამოვდექი, რადგან იატაკი ძალიან ცივი იყო. მე კი მხოლოდ ერთი ზედა მეცვა. აქი ჯექი, ახლა ჩემ ძმას გავესაუბრები და მერე მოგხედავ. როგორც ჩანს, ახალგაზრდას მოსიარულე მოგბინა და დაუმალა უფროს. მეტი შანსი აღარ იქნებოდა. აქედან უნდა გავქცეულიყავი. აბა, ადექი. რა გჭირს? მათ ერთმანეთი დახოცეს. სასწრაფოდ უნდა გავქცეულიყავი. ძალა აღარ მქონდა, მაგრამ აქ დარჩენა არ შეიძლებოდა. შენი სამოსი და ჩანთავი პოვე. სულ ცარიელი იყო. მეტი აღარ დავაყოვნე და აქედან გასასვლელის ძებნა შევუდექი. ეს რაღაც მიწისქვეშა შენობას გავდა, უფრო პარკინგს. ერთადერთი გასასვლელი კიბით იყო. როდესაც გარეთ გავედი, მივხვდი, რომ ქალაქი სულ სხვა რაიონში ვიყავი. ალბათ 7 ან 10 კილომეტრით ვიყავი დაშორებული სახლიდან. წინ გრძელი და საშიში გზა მელოდა უკან. გარეთ არავინ იყო. ვცდილობდი ძალიან ფრთხილად ყოფილიყავი. ალბათ 30 წუთი ვიარე. შემდეგ თავბრუდა მეხვა და წავიქეცი. გონება დავკარგე. სითბოში გამომეღვიძა, რაღაც შენობაში ვიმყოფებოდი. ვერ ვიჯერებ, ნუ თუ ისევ დამიჭირეს. დაახლოებით 8 წლის გოგონა მიყურებდა. ჯერ კიდევ ვერ ხვდებოდი, სად ვიმყოფებოდი. დედა, ბიჭუნამ გაიღვიძა. ვინ ხართ? თქვენს კანიბალები ხართ? გამიშვით, მე კანიბალები? დედა, კანიბალები ვინები არიან? ოთახში ქალბატონი შემოვიდა. ალბათ ის გოგონას დედა იყო. ნურაფრის გეშინია, ჩვენ კარგი ადამიანები ვართ. დედა, მან თქვა, რომ ჩვენ კანიბალები ვართ. ამ დროს ისევ ნაბიჯების ხმა გავიგონე. აბა თავს როგორ გრძნობ? ალბათ გშია, ხო? კითხა მამაკაცმა. მე ანდრეი მქვია. ეს კი ჩემი მეუღლე და ქალიშვილია, მარია და ელზა. ნუ აი როგორც ხედავ, აქ მხოლოდ 3 ვართ და კანიბალებსაც არ ვგავართ. როგორც კი ცოტა გონს მოხვალ, მაგიდასთან დავსხდებით და ყველაფერს მოგვიყვები, კარგი? ისინი 60-ოთახიან ბინაში ცხოვრობდნენ. იმ დროისთვის ეს ძალიან დიდი ფუფუნება იყო. ისე მშიოდა, რომ ვერც კი მივხვდი ისე აღმოჩნდი მაგიდასთან. კარტოფილის და სხვა ბოსტნეულის გემრიელი სუნი ტრიალებდა ოთახში.
ხორცი არ გვაქვს ბოდიში და არც ადამიანებს ვჭამთ. მათ მეგობრულად ჩაიცინეს, თავი უხერხულადაც კი ვიგრძენი. შეშას ვეძებდი, როდესაც დაგინახე, რომ თოვლში მარტო იწექი. თავიდან ვიფიქრე, რომ შენ ერთ-ერთი მათგანი ხარ, მაგრამ შენ სუნთქავდი. შეგამოწმე ნაკმენი ხომ არ იყავი, რომ არ შეგეჭამე სანამ სახლში მომყავდი. მთელი ღამე და მთელი დღე გეძინა და ახლა საღამოს გაიღვიძე. რა შეგემთხვა, სულ დალურჯებული ხარ? კითხა ელზამ. მოუყევი ყველაფერი, რაც თავს გადამხდა, როგორ დავკარგე მშობლები, ჯერ მამა, შემდეგ დედა. როგორ დავრჩი სრულიად მარტო. როგორ ვებრძოდი შიმშილს და დავრბოდი უახლოეს მაღაზიებში. როგორ დაიწვა ჩემი შეცდომის გამო ჩემივე ბინა. როგორ გადავეყარე უცხო ადამიანებს, რომლებიც კანიბალები აღმოჩნდნენ. როგორ დამიჭირეს და როგორ შევძელი გაქცევა. ისტორია როგორც კი დავასრულე, ქალბატონმა მათთან სამუდამოდ დარჩენა შემომთავაზა. შენ ჩვენი ოჯახის წევრი იქნები, ჩემთვის იგივე შვილი და ელზასთვის უფროსი ძამიკო. ამ დროს მამაკაცი ჩაერთო საუბარში. ნუ ნებისმიერ შემთხვევაში შენი გადასაწყვეტია. გარეთ მარტო სიარული ძალიან საშიშია. ამიტომ თუ გადაწყვეტ, მე უკვე გადავწყვიტე, რომ მარტო ვიქნები. მივეჩვიე ესე ცხოვრებას. კითხე თუ შემეძლო დარჩენილიყავი მათთან რამდენიმე დღე, სანამ ჭრილობებს მოვიშუშებდი და რა თქმა უნდა დამთანხმდნენ. მას შემდეგ, რაც ყველა მივირთვით, ელზამ გადაწყვიტა ბინა ეჩვენებინა ჩემთვის. ის საკმაოდ დიდი იყო, მაგრამ მხოლოდ ერთი ოთახი თბებოდა, სამზარეულოსთან ერთად. ყველა დანარჩენი ოთახი კი ჩაკეტილი იყო. გოგონას საწოლზე ჩამოჯდა და მათი ოჯახის ფოტოალბომი მაჩვენა. ეს ვინ არის? ეს მარკია. და სად არის რა მოუვიდა? როდესაც ყველაფერი დაიწყო, მთელი ოჯახით სავაჭრო ცენტრში მივდიოდით. ერთ-ერთ მაღაზიაში მარკი ცოტათი ჩამოხრჩა და შემდეგ მისი ყვირილის ხმა გავიგონე. ამ დროს უეცრად ოთახში ოჯახის უფროსი შემოვიდა და გითხრა, რომ უკვე ძილის დროა და შუქი ჩაგვექრო. ღამით კედლის უკან რაღაც ხმები მესმოდა. თითქოს ვიღაც დადიოდა სხვა ოთახში, მაგრამ ძალიან დაღლილი ვიყავი და ისევ დამეძინა. დილით როცა გავიხვიძე, ოთახში მხოლოდ ელზა დამხვდა. ის რაღაც კომიქსებს კითხულობდა. მომისმინე, ღამით რაღაც ხმაური გავიგონე კედლის უკან. ხომ არ იცი რა შეიძლება ყოფილიყო? ვირთხები. ესენი ცალსახად ვირთხები იქნებოდნენ. ვირთხები როგორ იქნებოდნენ? იმ ოთახში ხომ ძალიან ცივა. დამიჯერე, ეს ვირთხები არიან. ვიცი რასაც ვამბობ. კამათი აღარ გავაგრძელე. შეიძლება იქ პროდუქტი აქვს და მართლა დაწვრებიან ხოლმე მღრღნელები. დერეფანში გამოვედი. ვისარგებლე იმით, რომ უფროსები არსად ჩანდნენ და დაკეტილი ოთახისკენ გავეშურე. ბევრჯერ ვცადე, მაგრამ კარი ვერ გავაღე. შემდეგ დავიხარე და ოთახში შევიხედე. პატარა ბიჭუნა დავინახე. ის სრულიად მარტო იჯდა და მუხლები ხელით ეჭირა. მათაც ყავთ ტყვეები და თან ბავშვი. ამ დროს დერეფანში ნაბიჯების ხმა გავიგონე. ყველაფერი გაიგე, ხომ გითხრეს არ მისულიყავი ამ კართან? რატომ ყავთ აქ დაკეტილი? ის ხომ გაიყინება თქვენ? ეს ჩემი ვაჟია, მარკი. ის უკვე დიდი ხანია, რაც ადამიანი აღარაა. ამ დროს მე ისევ შევიხედე ოთახში. ოთახიდან კი ბიჭუნა მიყურებდა. მკვდარი, მათი შვილი.
მე არ შემიძლია მივცე უფლება ის წაიყვანონ, მათთან ვერ გავუშვებ, არ შემიძლია, ის ჩემი შვილია და სულ იქნება. დაახლოებით 1 თვე გავიდა, რაც ქალაქში აღარ ვცხოვრობ. გაზაფხულისთვის დღეში გადავწყვიტე გადასახლება, აქ გაცილებით ნაკლები მკვდარი დადის. შესაძლოა ოდესმე ქალაქში ისევ დავბრუნდე, რადგან საჭმელი აქ არც ისე ბევრია. უკვე მივეჩვიე მარტოყოფნას, ქალაქში კი მკვდრების გარდა არანაკლები ცოცხალი ადამიანია, ძალიან ცუდი ადამიანები. ის წვერებიანი ტიპი ხომ გახსოვთ? მითხრა, რომ თუ არ შემიძლია მივიღო მის გადაწყვეტილება, ჩემთვის უმჯობესი იქნებოდა თუ მათ გავეცლებოდი. წასვლისას ცხელი ჩაით გამიმასპინძლნენ, ჩაი მიირთვათ და მერე სადაც გინდა იქ წადი. მე უკვე მყარად მქონდა გადაწყვეტილი აქედან წასვლა, მაგრამ ჩაიზე უარი ვერ ვთქვი, სამწუხაროდ. სად ვარ? რატომ მდგივა მთელი სხეული? რატომ ძინავს? ჩემი ხელი. რაღაც ჩამიყარა სასმელში და დამეძინა, შემდეგ კი მარცხენა მაჯა მომაჭრა. მივხვდი, მან გადაწყვიტა ჩემით მისი მკვდარი შვილი გამოგვებოს. ალბათ ზის ახლა და ჩემ ხელს მიირთმევს. ამ დროს გავიგონე ვიღაცის ხმატებალი საუბარი. ის მაინც ვერ გადარჩება, თუ ჩვენგან წავა მაინც მოგდება. რამდენი წლისაა? 13-ის, 14-ის, ჯობია დავიტოვოთ, მარკს მაინც გამოადგება. დღეში უფრო სიმშვიდეა, მკვდრები თითქმის არ ხვდებიან, ხალხიც არსად ჩანს, გაცილებით ნაკლები შანსია გადააწყდე ვინმე არანორმალურს. ვიცი რომ აქ დიდი ხანი ვერ გავჩერდები, სროლა კარგად არ ვიცი, ტყვიებიც არ მაქვს ბევრი, ერთ კვირაში გზა უნდა გავაგრძელო. ჯერჯერობით არავინ მაწუხებს, მაგრამ ადრე თუ გვიან მომიწევს იქ დაბრუნება. ქალაქში გაცილებით მარტივია საკვების შოვნა. გაიქეცი აქედან ეხლავე. თქვენ რას იზამთ? ჩვენ არაფერს დაგვიშავებს, შენ კი უნდა გაიქცე. ცოტა წამლები და ჩემი ჩანთა გამომიტანა. ჩემი ყველა ნივთი ადგილზე იყო. რამდენიმე წუთში უკვე ქუჩაში გავრბოდი. დილის 6 საათი იქნებოდა. ხელი მაშინ ძალიან მტკიოდა. რომელიღაც ძველ სპორტდარბაზში შევედი და ხელი წამლებით დავიმუშავე. საბედნიეროდ ბინტიც თან მქონდა. ის გადამრჩენოდა, რომ იმედი მქონოდა, რომ ის გადარეული არაფერს დაუშავებდა ცოლშვილს ჩემი გაქცევის შემდეგ. ამ დროს რაღაც ხმაური გავიგონე, ვიღაცამ დაიკნაულა კართან. ის გადაიღო, მაგრამ არაჩვეულებრივი გადა. ის მკვდარი იყო, ცალი თვალი არ ჰქონდა, აშკარად ეტყობოდა ბრძოლის კვალი. შემომხედა და ისევ დაიკნავლა, მაგრამ აქ კიდევ ვიღაც იყო. ჩუმი ნაბიჯების ხმა მომესმა და სასწრაფოდ ერთ-ერთ რკინის კარადაში დავიმალე. ეს მოსიარულე კატას მოყვებოდა, როგორც ჩანს საჭმლის გარეშე სულ გაგიჟდნენ და ერთმანეთს დაერივნენ. დაახლოებით მაგ პერიოდში გადავწყვიტე იქაურობას გავცლოდი. ვიცი, მალე დათბება და მკვდრები გაიღვიძებენ და იქ ისევ ჯოჯოხეთი დაიწყება. დარჩენილი დრო, ზამთრის ბოლო და გაზაფხულის დასაწყისი კინოთეატრთან ახლოს ცხოვრობდი. ახლა კი აქ ვარ, დაახლოებით 1 თვე, მაგრამ რატომღაც მგონია, რომ მარტო დიდი ხანი არ ვიქნები.
მთელი იმ დროის განმავლობაში, რაც კინოთეატრში ვცხოვრობდი, ბევრი საზარელი ისტორია გადამხდა თავს. მაგალითად, ერთხელ ღამით საზარელი ხმოვილი გავიგონე. ვცდილობდი ჩუმად მემოძრავა, ფანჯარას მივუახლოვდი და გარეთ გავიხედე. მოხეტიალე ძაღლების ხროვა დავინახე, მაგრამ არაჩვეულებრივი ძაღლების, ისინი მუდრები იყვნენ. ზოგიერთ მათგანს ტყავი და ბეწვი არ ჰქონდა, მათი კბილები ბზინავდა სიბნელეში. მათ გამოსამალავიდან 3 დღე ვერ გავდიოდი. ისინი რაღაცას ეძებდნენ, მაგრამ ვერაფერს ხედავდნენ. უკვე წყალი დამიმთავრდა, ისინი კი ჯერ წასვლასაც არაპირებდნენ. რამდენიმე დღე ვფიქრობდი, როგორ გავსულიყავი გარეთ, მაგრამ ერთხელაც ძაღლები უბრალოდ გაქრნენ. ფანჯარასთან კიდევ რამდენიმე საათი ვიდექი, მაგრამ გარეთ არავინ ჩანდა. წყლის საშოვნელად უნაწავს ვიყავი. წყალს გვერდითა კორპუსის სარდაფში ვიღებდი. შემდეგ ასაკვირად იქ ჯერ კიდევ მუშაობდა ონკანი. ორი დიდი ბოთლი ავიღე და ფრთხილად გარეთ გავიდი. ხელში მოზრდილი ჯოხი მეჭირა, რომელიც ლურსნებით იყო გამაგრებული. ერთ-ერთ თამაშში დავინახე მსგავსი იარაღი. სარდაფის ჩასახვევს მივუახლოვდი. ონკანი დაბლა იყო კიბესთან. სარდაფში შორს არასდროს წავსულვარ, იქ ძალიან ბნელოდა. შევეცადე რაც შეიძლებოდა მალე ამოვსო ბოთლები და უკვე წასვლას ვაპირებდი, როდესაც გასასვლელთან ძაღლი დავინახე. სწორედ ის, რომელიც კინოთეატრთან დადიოდა. ავტომატურად უკან დავიხიე. ჩემი უკან სრული სიბნელე იყო, სადაც სრულ ჭკუაზე მყოფი არასდროს შევიდოდი, მაგრამ ეხლა სხვა გზა არ მქონდა. შიგნით შევედი, მესმოდა როგორ მომწევდა ეს არსება, მესმოდა მისი ყეფა, მაგრამ მალე სიჩუმემ დაისადგურა, მარტო ჩემი ნაბიჯების ხმა ისმოდა. უეცრად საშინელი სუნი ვიბრძენი და რაღაც რუგილს შევეჯახე. რაღაც იდო იატაკზე, სუნთქვა შევიკავე, თვალების სიბნელეს შეეჩვია, ასანთი ავანთე და ისინი დავინახე. მკვდრები ერთმანეთზე იყვნენ დალაგებულნი. ეს საკმაოდ დიდი შენობა იყო. ისინი კი ყველგან იყვნენ, ძალიან ბევრნი. უეცრად გავაანალიზე, რომ ეს მათი გამოსაცინებელი ადგილია. ამ დროს ერთ-ერთმა მათგანმა გაიღვიძა. პირდაპირ მე მიყურებდა. ამ დროს დავინახე, რომ სხვებმაც გაახილეს თვალები. მათ იციან, რომ აქ ვარ. უკან დავიხიე. მოულოდნელად ფეხი რაღაცას წამოვკარი და შავ სქელ მასაში ჩავვარდი. არდგომა არ შემეძლო, რადგან სითხე ძალიან წებოვანი იყო. ხელები და ფეხები მისრიალებდა. უბრალოდ უკან მივდიოდი, ბოლოს კი კედელს მივებჯინე. ისინი უკვე ძალიან ახლოს იყვნენ. მივხვდი, რომ ეს დასასრული იყო. სახეზე ხელები ავიფარე და საშინელით კივილისთვის მოვემზადე. ისინი მიახლოვდებოდნენ, მაგრამ არაფერს აკეთებდნენ. თუ უკვე დამგრიჯეს და ვერ ხვდები, მაგრამ არა, ჯერ კიდევ ცოცხალი ვარ. გარკვეული დროის შემდეგ ისევ სიჩუმე ჩამოვარდა. მათი ნაწილი იწვა, ნაწილი კი გაუნწრეულად იდგა. ამ შავ მასაში ამოვისვარე, რომელიც მათგან შონავდა და ალბათ მათიანად მიმიღეს. მართალია საშინელი სუნი ჰქონდა, მაგრამ ამ სითხემ სიკვდილს გადამარჩინა. როცა გასასვლელს მივუახლოვდი, ძაღლი აღარსად ჩანდა. ბოთლები ავიღე და გარეთ გავედი. გადავწყვიტე სახლში სხვა გზით დავბრუნებულიყავი. უკვე ბინდებოდა, თავშესაფარში მისვლას ვეღარ ვასწრებდი, ამიტომ ადგილი უნდა მეპოვა, სადაც ღამის გათევებას შევძლებდი. ერთ-ერთი შენობა ავარჩიე, კარს მივუახლოვდი და გაღება ვცადე, მაგრამ უბნიდან რაღაც ხელს უშლიდა.
ფანჯრიდან შეპარვა გადავწყვიტე, დავინახე რა უშლიდა ხელს კარს გაღებაში. ეს უცნობი ქალბატონის გამომხმარი სხეული იყო. ის აწვებოდა კარს, გვერდით კი საწევარა ედგა. ალბათ მათ აქ შემოირბინეს ამ საშინელების დაწყებისას, რათა თავი შეეფარებინათ, მაგრამ აქ მხოლოდ სიკვდილი იპოვეს. ვერც კი წარმომიდგენია, რამდენად საშინელი ისტორია გადახდათ თავს. ყველა ფანჯარა და კარი გადავკეტე და დასაძინებლად დავწექი. ჩუმად თუ ვიქნებოდი პრობლემა არ უნდა შექმნილიყო. ვიწექი და დღევანდელ დღეზე ვფიქრობდი. რატომ წვანან ესე, ზამთარს ძილში ატარებენ, მაშინ ცხოველები რატომ დარბიან თავისუფლად ქუჩაში. რა შავი სითხე იყო, რომელშიც ამოვისვარე, მან ხომ სიკვდილს გადამარჩინა. შემდეგ ამ ქალბატონზე დავიწყე ფიქრი, რომელიც საკუთარი ბავშვის დაცვას ცდილობდა. ამ დროს უცნაური ხმა გავიგონე. ვიღაც კიდევ იყო ოთახში ჩემთან ერთად. საწევარა გამოძრავდა. გასაოცარია. ვინმეს რომ ეთქვა, რომ ნახევარ წელში ქალაქში თითქმის მარტო მოვიქნებოდი დარჩენილი ცოცხალი და ღამის სასურსათო მაღაზიაში გავათენებდი. სადაც საწევარაში ზომბ ბავშვს ეძინა, ალბათ სიცილით მოვკვდებოდი. ახლა კი ეს ახალი რეალობაა, რომელშიც ცხოვრება მიწევს. ალბათ გაინტერესებთ, რატომ წამოვედი ქალაქში. ვფიქრობდი, რომ აქ უფრო უსაფრთხოდ ვიქნებოდი, მაგრამ როგორც კი გაზაფხული მოვიდა და მზემ გამოანათა, ამ არსებებმა თავიანთი სამალავებიდან გამოძრომა დაიწყეს. დღითი დღე მათი რაოდენობა იზრდებოდა. ერთ დღესაც კი მივხვდი, რომ უნდა გაუქცეულიყავი. ქალაქიდან სასწრაფოდ უნდა წავსულიყავი. თუ ზაფხულამდე ვერ გავახცევ აქედან, დიდი ალბათობით აქ მომიწევს დარჩენა. პარკი ჩავალაგე, რაც მეგონა რომ გამომადგებოდა. წყალი, ნაჯახი, ასანთი, დანა, თოკი და სხვა ატრიბუტები, რაც შეიძლებოდა სწრაფად უნდა გავცვლოდი აქაურობას. გადავწყვიტე, რომ აკარაკზე მიტოვებულ სახლებში შევივლიდი. აქ არ არიან მაინც და მაინც ბევრი ზომბები. ამასთანავე თუ კარგ სახლს ვიპოვე, შესაძლოა მთელი ზაფხულიც გავჩერდე. იქედან გამომდინარე, რომ ქუჩები ნელ-ნელა ივსებოდა მკვდრებით, გზაში რამდენიმე დღე დამჭირდა. ხშირად ვჩერდებოდი უცხო სახლებში. საინტერესოა, სად არიან ეს ხალხი ახლა. ერთ-ერთ ასეთ ოთახში, როგორც ჩვეულებრივ რაიმე სასარგებლოს ვეძებდი. ზოგჯერ ორცხופილები მხვდებოდა ხოლმე. მათი ჭამა შეიძლებოდა თუ დავასველებდი. ასევე ძალიან მჭირდებოდა ნასკები, მაგრამ ჩემდა გასაოცრად მათი პოვნა ყველაზე რთული იყო. უკვე ოთახიდან გავდიოდი, როდესაც მაგიდაზე საინტერესო ჟურნალი გავინახე. ერთ-ერთი მეცნიერი დღემდე უცნობი ვირუსით დაავადდა. როგორც ჩანს, მკვდარი უპოვიათ საკუთარ სახლში, მაგრამ ის უკვე ადამიანი აღარ იყო. აი საიდან დაიწყო ეს ყველაფერი. როცა მოსახა მოვდა, ღამის გასათევებელი ადგილის ძებნა დავიწყე. დიდი მიტოვებული ავტომობილი ვიპოვე და საბარგულში შევძვერი. კარი მოვკეტე და დაძინება გადავწყვიტე. გარედან ნაბიჯების და სუნთქვის ხმა ისმოდა. ვიღაც ხვიროდა მთელი ღამე, მაგრამ დაძინება მაინც შევძელი. დღეს ძალიან რთული დღე იყო, ხვალ უკვე ქალაქში აღარ უნდა ვიყო. როცა ვიფიქრე, რომ ქალაქისგან მოშორებით უფრო მარტივი იქნებოდა ცხოვრება, შევძდი. ამ არსებებმა როგორც კი თოვლი გადნა, ქალაქის ყველა კუთხიდან დაიწყეს გამოძრომა. ისინი ჯგუფებად გადაადგილდებოდნენ, ალბათ საჭმელს ეძებდნენ. იშვიათად, მაგრამ მაინც ხვდებოდა ცხოველების კვამები. სულ მიგვირდა როგორ იჭერდნენ, ისინი ხომ ასეთი ზანდები არიან. ცოტა ხანი ამ ძველ ავტომობილში ვიცხოვრე, შემდეგ კი ქალაქისკენ გავეშურე შემოვლითი გზით.
საჭმელიც უკვე მიმთავრდებოდა. ზოგჯერ მაქვს ესეთი პერიოდები, როდესაც არ ვიცი რისთვის ან სად გავრბივარ, როდემდე შევძლებ ასე ცხოვრებას. ასეთ დროს უბრალოდ მინდა რომ მოვკვდე, თუ სიცოცხლის ბოლომდე ასე უნდა ვიხედიალო. ეს საცხოვრებელი კომპლექსი ვიცი, ხალხი აქ ახლახანს იწყებდა დასახლებას. უეცრად საბავშვო ბაღი დავინახე. ეზოში რამდენიმე სამხედრო ავტომობილი იდგა. სრული სიჩუმე სუფევდა. შეიძლება აქ ადამიანები იყვნენ, მაგრამ უკვე დიდი ხანია ცოცხლები აღარ არიან. ამასობაში მოსაღამოვდა. სასწრაფოდ ღამის გასათევი ადგილი უნდა მეპოვა. რამდენიმე ავტომობილის შევამოწმე. ერთ-ერთის ფანჯრები მთელი იყო. აქ შეიძლება ღამის გათევება. დაბინდებამდე დრო კიდევ 2 საათი მქონდა. ამიტომ გადავწყვიტე შენობა დამეთვალიერებინა. დიდ სამზარეულოს მივაგენი. იქნებ საკვები ვიპოვო. ტელეფონში გავედი და ერთ-ერთ ოთახში შევედი. იქნებ შევძლო კარის გაღება და აქ დავიძინო ერთ-ერთ რბილ საწოლზე. კარი ფრთხილად შევაღე და შიგნით შევედი. თვალები სიგნალეს შეეჩვია. ფეხებთან კი ქალბატონის სხეული დავინახე. უფრო სწორად რაც მისგან დარჩა. მასწავლებელი კი, მაგრამ ვინ მოგლა ის თუ შემოსასვლელი კარი ჩარასული იყო. წუთში უკვე ავტომობილში ვიჯექი. ისინი სულ პატარები იყვნენ. ალბათ მასწავლებელი მათთან ერთად ჩაიგდა ოთახში. ის ცდილობდა მათ გადარჩენას, მაგრამ არაფერი გამოუვიდა. სამხედროებიც კი ვერაფერს გახდნენ. მახსოვს როგორ ხედავდი ფანჯრებიდან ამარსებებს. ისინი ძალიან ბევრნი იყვნენ. მათგან გადარჩენის შანსები თითქმის არ არსებობდა. Ei, შენ, გადმოდი ავტომობილიდან. კარზე ბიჭუნა აკაკუნებდა, მას ცალი თვალი არ ჰქონდა. ავტომობილიდან გადმოვედი, ჩანთას ხელი ძლიერად მოუჭირე და ირგვლივ მიმოვიხედე. ჩემ გარშემო ჩემხელა ბავშვები იდგნენ, ალბათ 13-15 წლისები. ყველა მე მომაჩერდა, ალბათ სულათნი იქნებოდნენ. აბა ვინ ხარ? საიდან ხარ? კითხა ცალთვალამ. ჩანთაში რა გაქვს? კითხა მაღალმა ბიჭუნამ და მომიახლოვდა. სცადა ჩანთა წაერთვა, მაგრამ ამის საშუალება არ მივეცი. მოშორდი, მე ველაპარაკები მას. შეგიძლია ჩვენი არ გეშინოდეს. ჩვენ არაფერს ვუშავებთ ჩვენაირებს. ყველაზე საშიშები უფროსები არიან. ვიცი, მე შემხვდნენ უკვე. მაშინ ნახდად ერთ-ერთი ჩვენგანი ხარ. ამ დროს კიდევ ერთმა ბიჭუნამ მოირბინა. ჯეკ, მაღაზიიდან ძალიან ბევრი მკვდარი გვიახლოვდება, უნდა წავიდეთ. შეგიძლია აქ დარჩე, გააგრძელოთ ამალვა და მარტო ცხოვრება. ან შეგიძლია გამოყვე. საჭმელი, სასმელი და იარაღი ბლომად გვაქვს. რამდენიმე წუთის განმავლობაში ჩემთვის უცნობ გზას მიუყვებოდით. შემდეგ ყველა გაჩერდა. თავზე ტომარა ჩამომაცვეს. ასეა საჭირო. იქნება არ მოგინდეს ჩვენთან ცხოვრება. ჩვენ სტუმრები არ გვჭირდება. ცოტა ხანში გავჩერდით. დიდი რკინის ჭიშკრის გაღების ხმა გავიგონე. სადღაც დავეშვით. გონი ეს სარდაფი იყო. შემდეგ ვიღაცამ ტომარა მომხსნა. აბა კეთილი იყო შენი მობრძანება. მე ჯეკი მქვია, ეს კი ჩვენი სამალავია.
გარშემო ბნელოდა, მაგრამ თვალები მალე მიეჩვია წყდიაც. მათ ჩემი ისტორია მოუყევი. როგორ შეუხდი კაცი ჯამიებს, როგორ მომაჭრა ხელი შეშლილმა ტიპმა. ისინი ყურადღებით მისმენდნენ. თავიდანვე ეგვთქვი, ისინი ვერაგები არიან, ძლიერები და მოხერხებულები. ისინი ეგრევე შეიშალნენ, როცა სამყარო დაეცა. ჩემი მშობლები ნორმალურები იყვნენ, შესაძლოა, მაგრამ ხედავ, ახლა სად არიან? ყველაზე ნორმალურები პირველები დაიღუპნენ, ყველაზე ბოროტები და ცფიერები გადარჩნენ. ამ დროს უცნაური მზერა ვიგრძენი. გოგონა დაახლოებით 10 წლის იქნებოდა. ჯეკი წამოდგა და საუბარი გააგრძელა. მაშასე, უკვე გვიანია, ძილის დროა, ხვალ ახალი დღე გველის და რაღაც ძალიან საინტერესო უნდა განახო. დილით გამოღვიძა და ექსკურსია მომიწყო მათ საცხოვრებელში. აი რაღაც ასე. აქ ჯერ ბევრი არ ვართ, მაგრამ თავს დავიცავთ მკვდრებისგანაც და ნებისმიერის დასრული არამზადისგანაც, ვინც ჩვენზე თავდასხმას შეეცდება. და იმ კარის უკან რა არის? საგუჭნაო? წამომყევი. ცალთვალა მხარზე ხელი დამარტყა და წინ გამიძღვა. ჯეკ იქნება არ ღირს. მოირბინა ბიჭუნამ და გოგონასკენ ანიშნა, რომელიც თითქოს არსაიდან გაჩნდა. კარი გააღეთ. ეს მორიგი გაკვეთილი იქნება ახლებისთვის. ჩვენ უფრო ბნელ ოთახში შევედით. აუტანელი სუნი იყო. ვიღაც სიბნელე შეახველებდა. დავინახე, რომ ოთახში რამდენიმე საკანი იყო. ერთ-ერთში კი ვიღაც იჯდა. ვინ არის ეს? რატომ დააკავეთ? თქვი და უკან დავიხიე. დამშვიდდი მეგობარო, შენ ხომ არ იცი ის როგორი ადამიანია? მითხრა ჯეკმა და საკნისკენ მიბიძგა. აი შეხედე. საკანში დასრული მამაკაცი იჯდა. ფეხი გადაბინტული ჰქონდა, მაგრამ არა ისე კარგად, როგორც საჭირო იყო. ეტყობოდა, რომ ძალიან სტკიოდა. ის ჩვენთან ღამით შემოიპარა და უკვე მოასწრო მარკის გაგუდვა. და რას უპირებთ? უნდა აწამოთ? იქნებ გაუშვათ. გაიგონეთ, ჩვენმა სტუმარმა გაუშვათო. გაიცინა მან და სხვებიც აყვნენ. გამოიყვანეთ საკნიდან. ჭრილობა დასამუშავებელი აქვს. დავიძახი, მაგრამ არავინ მისმენდა. მათ ოთახის ბოლოს არსებული კარი გააღეს და მამაკაცი ეზოში გააგდეს. მაგრამ ეს ქუჩა არ იყო. ეს შემოღობილი ტერიტორია იყო. მამაკაცი დავარდა. მას თქომა არ შეეძლო. არ შეეხოთ, დაიყვირა გოგონამ. ხმა ჩაიგდე, იცი მას რა ცელის. შენ კი ამჯერად გადარჩი. ჯერ პატარა ხარ, მაგრამ თუ ჭკუაზე არ მოხვალ, შენც იგივე ბედი გელის. ვიდექი და დაჯერება არ შემეძლო, რაც ხდებოდა. ეს მამაკაცი მგონია გოგონას მამა იყო. დაახლოებით 1 კვირა გავიდა. ეს დღეები არავისთან მისაუბრია. რამდენჯერმე მხოლოდ ლიზასთან. ის მამაკაცი, რომელსაც სასტიკად გაუსწორდნენ, მართლაც მამამისი იყო. მომიყვა, რომ მათ თავიანთი ბანაკი ჰქონდათ. მამამის არ მოსწონდა მათი ცხოვრების წესი. ცხოვრების წესი? დავეკითხე მე. გოგონა უცნაურად მოიღუშა და საუბარი გააგრძელა. მომიყვა, რომ აქ პატარა დასახლებიდან მოვიდნენ. ის აქედან დაახლოებით 20 კილომეტრშია. იფიქრეს, რომ აქ შეიძლებოდა ნორმალური საჭმელი ყოფილიყო. და ისინი შემთხვევით ჩვენთან აღმოჩნდნენ. დაასრულა გოგონას წინადადება ჯეკმა. ლიზამ თავი ჩახარა და სიბრაზისგან აცახცახდა. დაინახა, რომ საჭმლის მარაგი ჰქონდა და მარკი დააგდო. მას არ მოუკლავს ეს შემთხვევით მოხდა. რა აზრი აქვს შემთხვევით თუ განზრახ? უკვე ვეღარაფერ შევცვლით, ორივე მკვდარია. ლიზა ფეხზე წამოდგა და სხვა ოთახში გავიდა. მოგვიანებით მიამბო, რომ ჯეკი მას არასდროს მისცემს წასვლის საშუალებას, რადგან გოგონამ იცის მათი ბანაკის ადგილმდებარეობა.
ერთ დღესაც გოგონა გაიქცა. როგორ შეძლო ეს არ ვიცი, მაგრამ ვფიქრობ დახმარების გარეშე გაუწნელდებოდა. ჯეკმა არაფრის გარკვევა არ დაიწყო. ტომი პირდაპირ მოსიარულეებთან შეაგდო. როცა ყველაფერი დასრულდა, ჩემთან მოვიდა. აბა მოყევი რა იცი, მითხრა დაღლილი ხმით. უთხარი რომ არაფერი ვიცოდი, მაგრამ არ დამიჯერეს. აქ დარჩები სანამ არ ვიპოვით, მითხრა და სარდაფში ერთ-ერთ საკანში გამომკედეს. არ ვიცი აქ რამდენი ხანი ვიჯექი. საჭმელს დღეში ერთხელ ან ორჯერ მაწვდიდნენ. როგორც ჩანს გოგონამ მათგან შორს მოასწრო გაქცევა. ერთ დღესაც კარი გაიღო. წამოდექი. მათ რა, ლიზა იპოვეს? ეი, ცალხელა, თავისუფალი ხარ. ცალხელა, ასე მხოლოდ ლიზა მეძახდა. სარდაფიდან გამომიყვანეს და ეზოში გავედი. ჯეკი და სხვები დავინახე. ისინი ხელშეკრულების სახით დაბლა იწვნენ და გამოძრავება არ შეეძლოთ. რამდენიმე ზრდასრული მამაკაცი ედგათ თავზე. ხელში სხვადასხვა იარაღები ეჭირათ. წამოდი, ჯობია არ ნახო რაც მოუვათ. ბანაკს საკმაოდ მოვშორდით და ვკითხე. და რა მოუვათ? ბანაკში წაიყვანენ სამუშაოდ, ჯეკს კი ალბათ შეჭამენ. ეს ხალხი ჩემი ძველი ბანაკიდან მოვიყვანე, სადაც თავიდან მე და მამა ვცხოვრობდით. საერთოდ არ ვიცოდით რა სჭამდნენ. ჩვეულებრივ ხორცს გავდა. მე და მამა მუდამ ბოსნეულს ვჭამდით. შემდეგ ისიც აღარ იშოვებოდა. და აი ერთ დღესაც მან მითხრა რომ წასვლის დრო იყო. ვიდექი გაოცებული და გამოძრავება არ შემეძლო. და როგორ გაგიშვეს? ბანაკში ერთ-ერთი ლიდერი მამაჩემის ძმა, ბიძია ტონი. ამასთან დაკავშირებით პრობლემა არ ყოფილა. ახლა კი ისინი აქ მოვიყვანე. მისმინე, ჯეკი იდეალური პიროვნება არაა, მაგრამ ისიც კი არ იმსახურებს ასეთ სიკვდილს. გოგონა ცოტა ხანი მიყურებდა, შემდეგ კი ხელში რაღაც დავუნახე. შესაძლოა მართალი ხარ, ის არ იმსახურებს, შენ კი? ამ დროს მუცელში დარტყმა ვიგძენი. ტკივილმა ტანში გამიარა და ძირს დავარდი. შენ კი იმსახურებ, შენ გამომოკლეს მამა ამ იდიოტებმა. ფეხი მკრა და მოზრდილ ორმოში ჩავარდი. თავი ქვას დავარტყი და გონება დავკარგე.